კარგად. ბავშვებს ახალი წელი კარგად. ჯო! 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 ბატონო მამუკა. ჯო! ჯო! უმოფრთხილესად. თბილისში არის ძალიან ბევრი მაღაზია, სადაც ხალხი სასამართლოზე უნდა დავსვათ დაბრძოლული მოძრაობა. მამა ყველა შემთხვევაში. არ მოყვება იმ ამას არ უნდა იქიდან აი ესე ეს ხო, მესმის, არ არის მარტივი, მე ისმის მართალი ბრძანდები, არ არის მარტივი ამბავი. ხო ხედავთ ყველაფერზე მიდიან, ყველაფერზე არიან წასვლები. ხო, ესე მაგას რას ეძახიან მერე ხო იცით? მაგას ეძახიან წმენდას, რა ვიცი, დემოკრატიულ უკუსლას, ისე ამ მთელი ნახევარი მსოფლიო ჩვენ გვეჭიდავებენ. იხვეწებიან გაგვიყვანეთ. ხო, მესმის. იხვეწებიან გაგვიყვანეთ. მანამ მესმის, ეს გავიგე, მიღებულია. ბევრია აქ. მესმის, კი. მე ბატონ კახოს გადავაწერე გაზეთი ორჯერ. კაი, დავშავე. გაითვალისწინეთ უმოფრთხილესად. გავიგე, მიღებულია. ხო მიხედო. უბრალოდ კაი, მაგაზე არ იჩხუბოთ. კარგი, კარგი. ხო და არ იჩხუბოთ მაგაზე, ხო არ შეიძლება. ეხა სწორ, არა, არ ივარგებთ, დამიჯერეთ რა. არ ივარგებთ. ხო, უმორჩილესად გთხოვთ, ეგ არ ივარგებთ. ხო, მაგრამ ჩვენს მე გვერდით ვართ, რო დარწმუნებული ვარ, მაგრამ არ ივარგებთ. ხო, წავედით. გავიგე. სასამართლო.